ადრე ავაწყო ეს ჰაერზე მომუშავე ველოსიპედი, როგორც სახალისო პროექტი, რათა შემემოწმებინა, რამდენად შესაძლებელია ან შეუძლებელია ჰაერზე მომუშავე ტრანსპორტის გამოყენება. ის მუშაობს შეკუმშული ჰაერის ბრუნვით მოძრაობად, გარდაქმნით პნევმატური ცილინდრისა და ამ მექანიკური კრანკის მეშვეობით. შემდეგ ეს ამოძრავებს ჯაჭვს უკანა ბორბალზე, რათა წინ გამწიოს. და საკმაოდ კარგად იმუშავა, მაგრამ რამდენიმე პრობლემა იყო. საწყისისთვის მთავარი კრანკის ღერძი იყენებს 8 მმ-იან ფხიან ჭანჭიქს და კონსტრუქციას სჭირდებოდა, რომ M6 ხრახნიანი ნაწილი დატვირთული ყოფილიყო, რაც ცილინდრის ნომინალური წნევის ნახევარსაც ვერ გაუძლო. მას შემდეგ ეს გამოუცვალე 10 მმ-იანი ფხიანი ჭანჭიქით და ახლა ხრახნიანი ნაწილი დატვირთული აღარ არის. ეს ნიშნავს, რომ ყველაზე თხელი ნაწილის დიამეტრი ფაქტობრივად გაორმაგდა და ეხლა უნდა შეძლოს ცილინდრის სრული ძალის გაძლება 100 psi წნევაზე. ასევე მაქსიმალური ეფექტურობისთვის სარქველების გახსნის დრო უნდა იყოს ოპტიმიზებული ისე, რომ ცილინდრში წნევა ატმოსფერულ წნევას უტოლდებოდეს, როცა გამონაბოლქვის სარქველები იღება. რადგან გამონაბოლქში გამოშვებული ნებისმიერი ზედმეტი წნევა არის დაკარგული ენერგია, რომელიც შეიძლებოდა გამოყენებულიყო ველოსიპედის კიდევ უფრო წინ წასაცევად. ამისათვის ან სარქველების გახსნის დრო უნდა შევცვალო შემომავალი წნევის მიხედვით, ან უნდა დავარეგულირო შემომავალი წნევა და სარქველების გახსნის დრო ფიქსირებული იყოს. ცოტა ფიქრის შემდეგ გადავწყვიტე მეორე ვარიანტი ამერჩია, რადგან ველოსიპედის მუშაობისას შემომავალი წნევის გაზომვა რთულად მეჩვენებოდა. ქამისა და გადამთვალის ეს სისტემა კრანკზე დავამზადე, რომ ელექტრონიკას ეცოდინებოდეს, როდის უნდა გაიხსნას სარქველები და ის ოპტიმიზებულია დაახლოებით 35-დან 40 psi-ზე მუშაობისთვის. მოდი ვნახოთ სინამდვილეში რამდენად შორსავა ეს რამე. ჰაერის რეზერვუარი 100 psi-ზე მაქვს და ცილინდრისთვის წნევა დაქვეითებულია 40 psi-მდე. ამან უნდა მომწეს გამონაბოლქვის წნევა დაახლოებით 15 psi, რაც შეიძლება ახლოს ატმოსფერულ წნევასთან. იმედია ეს კარგი სხვის მარაგის ტესტი იქნება. ნება. დატოვეთ კომენტარი ქვემოთ კომენტარების სექციაში, როგორ ფიქრობთ, რამდენად შორსავა ეს ველოსიპედი? არ ფიქრობ, რომ ძალიან შორსავა, მაგრამ სწორედ ამის შესამოწმებლად ვარ აქ. კარგი, დავიცვათ. ფედლებს არ ვატრიალებ. კარგად დავიწყეთ. მაშინ სანამ მე ვამოწმებ ველოსიპედის სავალ მანძილს და შენ ვარაუდობ, რამდენად შორსავა, მოდი ზოგიერთ ძირითად ვითხოვს გადავხედოთ. ველოსიპედის უკანა მხარეს მდებარე აუზის ტევადობა 24 ლიტრია და ის შევსებულია 100 psi მანომეტრულ წნევამდე. მანომეტრული წნევა ნიშნავს, რომ გაზომილი წნევა ატმოსფერულ წნევას იყენებს საცხის წერტილად. ასე რომ 100 psi მანომეტრულ წნევაზე აუზიდან შეიძლება გამოშვებულ იქნას დაახლოებით 6.8 ატმოსფეროსტოლი ჰაერი. ეს ნიშნავს, რომ აუზი ინახავს ატმოსფერულ წნევაზე თავისი მოცულობის 6.8 ჯერტოლ ჰაერს, ანუ 163.2 ლიტრი ატმოსფერულ ჰაერს. ყოველ ჯერზე, როდესაც დუში სრულ ციკლს ასრულებს, დაახლოებით 0.4 ლიტრი მოცულობა ივსება ჰაერით. ეხლა მთავარი ნაწილი, რაზეც აქ უნდა გავამახვილოთ ყურადღება, არის გამონაბოლქვის წნევა. თუ გამონაბოლქვიდან გამოსული ჰაერი 1 ატმოსფეროს წნევაზეა, თითოეული ციკლი სულ არსებულიდან გამოიყენებს 0.4 litrს. 163.2 ლიტრი. სულ გამოვა 408 ციკლი. მაგრამ თუ გამონაბოლქვის წნევა 2 ატმოსფეროზეა, თითოეული ციკლი ორჯერ მეტ ჰაერს გამოიყენებს, რაც ეფექტურად გაანახევრებს მანძილს. ბოლოს ერთი რამ კიდევ გასათვალისწინებელია. მინიმალური წნევა, რაზეც ველოსიპედი მუშაობს, რადგან მაინც სჭირდება გარკვეული ძალა, რომ მე გამწიოს. შენ არ გამომიცდია მინიმალური წნევა ბრტყელ ზედაპირზე ახალი გადაცემათა თანაფარდობით, მაგრამ მოდი დავუშვათ მინიმუმად 1.5 ატმოსფეროს წნევა. თუ ამას გამოვაკლებთ სავარაუდო მოცულობას, მივიღებთ სულ 127.2 ლიტრი ატმოსფერული ჰაერის რაოდენობას, რომელიც შეიძლება გამოტყორცნოს გამონაბოლქვიდან. თუ ამას გავყოფთ 0.4-ზე, მივიღებთ დაახლოებით 318 ციკლს. ეხლა თქუშის თითოეული ციკლი ველოსიპედს გადაადგილებს სულ 2.15 მეტრით. შესაბამისად, ძალიან უხეში მანძილის შეფასება შეიძლება გამოვთვალოთ როგორც 684 მეტრი. ხო. ეს ნამდვილად ნიშნავს, რომ მთელი ტანკი დაიცალა. დაახლოებით 18 psi. სიშორის გასაზომად გადავხედე ჩანაწერს და დავითვალე, რამდენ ციკლს ასრულებდა გუში. შემდეგ ეს რიცხვი გავამრავლე თითო ციკლზე გავლილ მანძილზე. სულ გამოვიდა 640.7 მეტრი, რაც საკმაოდ ნაკლებია, ვიდრე სავარაუდო 684 მეტრი.
არა მხოლოდ ეს არამედ, მთელი ტესტის განმავლობაში ძალას არ ვაძლევდი, რადგან ცოტა ხანს ინერციით მოძრაობდი, სანამ შემოbrunდებოდი. რაც იმას ნიშნავს, რომ ცილინდრმა რეალურად მხოლოდ 263 მამოძრავებელი ციკლი დაასრულა, ანუ 565.5 მეტრი. ეს იმას ნიშნავს, რომ გამონაბოლქვის ცნევა ოდნავ აღემატებოდა ატმოსფერულ ცნევას. ან ცილინდრის გაფართოებული მოცულობა ოდნავ უფრო დიდია, ვიდრე მე ვარაუდობდი, რადგან ზუსტად გაზომვის საშუალება არ მაქვს. როგორც არ უნდა იყოს, ველოსიპედმა გაიარა 640 მეტრი, სავარაუდოდ სეირნობის სიჩქარე. მოდით ნახოთ, შეძლებს თუ არა უფრო სწრაფად სიარულს. კარგი, ასე რომ AOS-ში 100 psi-ია, მაგრამ რეგულატორი ბოლომდე გახსნილი მაქვს, ასე რომ ცილინდრში პირდაპირ შევა 100 psi. არ ვიცი რამდენად სწრაფად წავა ეს, მაგრამ იმედი მაქვს, რომ უკანა ბორბალზე დიდ ბრუნვის მომენტს მომცემს. იმიტომ ვამბობ, რომ არ ვიცი რამდენად სწრაფად წავა, რომ ცილინდრში ჰაერის შემოსლის და გამოსლის მაქსიმალური ხარჯი არსებობს. ცილინდრში შესასვლელი და გამონაბოლქვის ხვრელები საკმაოდ პატარაა. მაგრამ თუ უკანა ბორბალზე დიდ ბრუნვის მომენტს მივიღებ, მაშინ მან უნდა შეძლოს ჩემი კარგად აჩქარება. პირველი ტესტი 100 psi-ზე. ვიმედოვნებ, რომ არ გათხოვნა. ხო, აი ესე. ამას ბევრი ძალა აქვს. მართლა კარგად ისმის ეგ გამონაბოლქვის წნევა. ხო, გამონაბოლქვის წნევა ძალიან მაღალია, როცა ამ წნევაზე მუშაობს. საინტერესო, რამდენად დაეცა წნევა მხოლოდ ამ ერთი გაშვების შემდეგ. წნევა უკვე 80 psi-მდეა დაცემული. მოდით ისევ გავიმეოროთ ეს. ეხლა წნევა 80 psi-ზეა. ერთ გაშვებაში ამდენი წნევა დავკარგე. ის ისევ დამეკარგა. მას შემდეგ, რაც ეს ტესტი უფრო მაღალ წნევაზე ნახეთ, ალბათ გინდათ, რომ სკუბას ბალონი გამოცადო, რომ ამ გამომუშავებას უფრო დიდხანს გაუძლოს. მაგრამ მოდით რამდენიმე პროგნოზი გავაკეთოთ. 100 psi მიწოდების წნევაზე თითოეული ციკლი დაახლოებით 1 ლიტრ ჰაერს იხანებს ატმოსფერულ წნევაზე. Online-ში ვეძებე და ყველაზე დიდი სკუბას ბალონი რაც ვიპოვე იყო 20 litrიანი და მისი შევსება შესაძლებელია 230 ბარამდე, ანუ ატმოსფერულ წნევაზე 220 ჯერ მეტი. ეს ჯამში 4540 ლიტრ ატმოსფერულ ჰაერს იძლევა. თუ ამ რაოდენობას გავყოფთ თითო ციკლზე საჭირო ჰაერის რაოდენობაზე და გავამრავლებთ თითო ციკლზე გავლილ მანძილზე, მივიღებთ დაახლოებით 9.5 კილომეტრის, ანუ 5.6 მილის მანძილს. ეხლა ეს საკმაოდ კარგად ჟღერს, მაგრამ ეს არ არის სრული სურათი, რადგან 20 litrიანი რეზერვუარი, რომელიც გათვლილია 230 ბარზე, სასტორზე მსუბუქად არ იწონის. ცარიელი რეზერვუარის წონა 23 კილოგრამია. მხოლოდ ეს კი არა, იმ წნევაზე შენახული ჰაერი დაახლოებით 5.5 კილოგრამი იწონის, რაც ჯამში 28.5 კილოგრამს შეადგენს. ასე რომ დიახ, ნამდვილად არ მეჩქარება ესეთი რეზერვუარის შეძენა უახლოეს მომავალში. დიახ, მაღალი წნევით მართლა უფრო სახალისოა, მაგრამ როგორც ყველა ტრანსპორტში, რაც უფრო მეტ სიმძლავრეს ავითარებ, მით ნაკლები სავალი მარაგი გაქვს. სანამ ამ ვიდეოს დავასრულებ, მინდა სწრაფად შევადარო ეს ჰაერზე მომუშავე ველოსიპედი ჩემს ხელნაკეთ ელექტროველოსიპედს. ამ ჰაერზე მომუშავე ველოსიპედის უკანა მხარეს არსებული ჰაერის რეზერვუარი დაახლოებით 10.6 კილოგრამი იწონის და მანძილი, რომელსაც გავდივარ, არის 640 მეტრი. ეხლა აკუმულატორის პაკეტი, რომელიც პატარა შავი ხუთია ჩემს ელექტროველოსიპედზე, მხოლოდ 3 კილოგრამზე ოდნავ მეტს იწონის და სავალ მარაგს მაძლევს, როცა საათში დაახლოებით 10 მილის სიჩქარით მოძრაობ. მაძლევს 38 მილის მანძილს, რაც თითქმის 100 ჯერ მეტია ამ ჰაერზე მომუშავე ველოსიპედის მანძილზე, მაშინ როცა წონა მხოლოდ მე-13-ია. თუ მქონდა აკუმულატორის პაკეტი, რომელიც ამ ჰაერზე მომუშავე ველოსიპედის ჰაერის რეზერვუარის ტოლად იწონიდა, თეორიულად 10 მილის სიჩქარით 120 მილს გავივლიდი. ამიტომ ეს ჰაერის რეზერვუარი მალე ვერ ჩაანაცვლებს ჩემს ელექტროაკუმულატორს.
ასევე, როცა აკუმულატორის პაკეტს შევადარე ყველაზე დიდი სკუბას ბალონი, რომელიც ვიპოვე, სკუბას ბალონი თითქმის 10 ჯერ მძიმეა ვიდრე აკუმულატორი და მხოლოდ ამ აკუმულატორის მანძილის დაახლოებით მე-7-ს მაძლევს. ამიტომ არ მგონია, რომ ჰაერზე მომუშავე ტრანსპორტი მალე ჩაანაცვლებს ჩვენს დანარჩენ ტრანსპორტს. ძალიან დიდი მადლობა, რომ უყურეთ ამ ვიდეოს. იმედი მაქვს ეს დაგეხმარათ გააცნობიეროთ, რომ ჰაერზე მომუშავე ტრანსპორტს ალბათ ფიზიკის კანონების გადალახვა დასჭირდება, რომ იყოს გამოსადეგი. მაგრამ იმედი მაქვს თქვენთვის მაინც გასართობი იყო. თუ ვიდეო მოგეწონათ, გთხოვთ დაალაიქოთ. თუ ჩემს არხზე ახალი ხართ და გსურთ ნახოთ მეტი მსგავსი პროექტი და ექსპერიმენტი, გთხოვთ გამოიწერეთ არხი ქვემოთ მოცემული ღილაკით. დიდი მადლობა ჩემს ყველა მხარდამჭერს, ჩემი მუშაობის მხარდაჭერისთვის და იმისთვის, რომ ასეთი პროექტები შესაძლებელი გახდა. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ასევე ელექტროველოსიპედის მუშაობაზე არ მისაუბრია, მაგრამ ეხლა უკვე ვიცი, რომელი ველოსიპედით ვაპირებ სიარულს ამიერიდან.